ყოველი ახალი დღე არის შანსი ახლიდან გადაწერო შენი ბედი. შემოუშვა შენს ცხოვრებაში სიყვარული და სიუხვე. დილის აფირმაციები. იმის მსგავსი, რომელსაც ახლა მოისმენთ, ეს უბრალოდ სიტყვები არაა. ეს უძლიერესი ინსტრუმენტია, რომელსაც აქვს უნარი გადააწყოს თქვენი ქვეცნობიერი აავსოს ის ჰარმონიით, თავდაჯერებულობით, უკეთესი იმედით და რწმენით. წარმოიდგინეთ, რომ თქვენი გონება ნაყოფიერი ნიადაგის მქონე ბაღია. რას თესავთ ამ ბაღში ყოველ დღე? მადლიერებით, სიყვარულით და პოზიტიური ენერგიით სავსე აფირმაციები ხდება ის თესლი, რომლიდანაც აღმოცენდება ჯანმრთელობა, ბედნიერება, წარმატება და შინაგანი სიმშვიდე. ყოველ მოსმენაზე თქვენ აძლიერებთ თქვენი სურვილების ფესვებს, ეხმარებით სამყაროს შექმნას ის რეალობა, რომელზეც ოცნებობთ. თუ თქვენ ამ პრაქტიკას აქცევთ ყოველდღიურ ჩვევად, დაიწყებთ ცვლილებების შემჩნევას, არა მხოლოდ შინაგან მდგომარეობაში, ასევე გარე მოვლენებშიც. აფირმაციების ყოველდღიური გამოყენებით თქვენ არა მხოლოდ იმუხტებით ენერგიით, ასევე დაიწყებთ შემჩნევას შინაგანი სიმშვიდე და ბედნიერება, როგორ შემოედინება თქვენს ცხოვრებაში. ეს აფირმაციები არის თქვენი ახალი დღის და ახალი ცხოვრების გასაღები. დაიწყეთ ამით თქვენი დილა. შეუშვით გულში ეს სიტყვები და დააკვირდით თქვენი ცხოვრების ბედნიერებისკენ ცვლილებას. დილის აფირმაციები ცხოვრების კეთილდღეობისთვის. მე ვიღვიძებ ახალ დღეში მადლიერებით, როგორც ყვავილი, რომელიც დილის ნამს ისრუტავს. ეს დღე საჩუქარია. ის მომეცა მე რომ შევქმნა, მიყვარდეს და გავიზარდო პიროვნულად. მადლობა ამ მომენტისთვის, სუნთქვისთვის, ახალი დღის სინათლისთვის, რომელიც მავსებს მე ენერგიით და შთაგონებით. ჩემი ცხოვრება, როგორც მდინარე, მიედინება კეთილდღეობის გზაზე და მე მადლიერი ვარ ყველა შესაძლებლობის, ყველა შეხვედრის, ყველა აზრისთვის, რომელსაც მივყავარ ახალი მომავლისკენ. მე მადლიერი ვარ ჩემი უსაზღვრო ძალის, რომელიც უკვე ცხოვრობს ჩემში. ჩემმა სულმა იცის, რომ ყველაფერი, რაც მჭირდება, უკვე ხელმისაწვდომია ჩემთვის. ყოველ ამოსუნთქვაზე ვგრძნობ მადლიერებით, როგორ ივსება ჩემი სხეულის თითოეული უჯრედი, როგორ მკურნავს და მცვლის უკეთესობისკენ. მადლობა ჩემი ოცნებებისთვის, რომლებიც ღვივდება და იზრდება, როგორც საუკეთესო თესლი ჩემი ქვეცნობიერის ნაყოფიერ ნიადაგში. მე მადლიერი ვარ ჩემი შინაგანი რწმენისთვის, რომელიც მავსებს თავდაჯერებით, ჩემი სიბრძნისთვის, რომელიც მოქმედებაში მეხმარება. მე ვხედავ ჩემი გონება, როგორ გარდაიქმნება ნათელ შუქურად, რომელიც იზიდავს წარმატებას და სიყვარულს. მადლობა ყველა კურთხევისთვის, ყველა დალოცვისთვის, რომელიც უკვე მივიღე და იმისთვის, რომელიც უკვე მოდის ჩემთან. როგორც მზე ანათებს ყველა ბილიკს, ზუსტად ასე ანათებს სიუხვე და კეთილდღეობა ჩემი ცხოვრების გზას. მე მადლობელი ვარ ცხოვრების, სიყვარულის, გრძნობის შესაძლებლობისთვის. იმ ყველა სიკეთის მიღების შესაძლებლობისთვის, რომელსაც ცხოვრება მაძლევს და მჩუქნის. მადლობა ჩემი წარსულისთვის, გაკვეთილებისთვის, რომელიც იქცა კიბედ დღევანდელი დღისკენ მომავალ გზაზე. მე ვლოცავ ყოველ სირთულეს ჩემს ცხოვრებაში, რადგან მათ გამიხსნეს ახალი ჰორიზონტები და მე მადლიერი ვარ მომავალი ძღვენისთვის, საჩუქრებისთვის, რომლებიც ვიცი რომ მოვა თავის დროზე, რადგან მე ვენდობი სამყაროს სიბრძნეს. სიყვარულით და მადლიერებით ვიღებ ამ საოცრებებით სავსე დღეს. მე მადლიერი ვარ მხარდაჭერისთვის და გამოწვდილი ხელისთვის, რომელსაც მივყავარ უმაღლესი კეთილდღეობისკენ. მე ვგრძნობ სიყვარული და მადლიერება, როგორ ავსებს მთელს ჩემს არსობას და ეს გრძნობა მაძლიერებს, აღმაფრენას და ქმედითობას ავლენს ჩემში. ჩემი ცხოვრება. ჩემი მადლიერების სარკეა. მე ვლოცავ ამ დღეს და ყველაფერს, რასაც ის მომიტანს. მე მადლიერი ვარ ჯანმრთელობისთვის, სიყვარულისთვის ჩემს გულში, ბედნიერებისთვის, რომლითაც სავსეა ჩემი სული, ჩემი ცხოვრება ენერგიის და შესაძლებლობების ცეკვაა, ფერხული, ულამაზესი. ყოველ ჩასუნთქვაზე ვივსები სამყაროს ძალით. სიუხვე და კეთილდღეობა უკვე მოედინება ჩემს ცხოვრებაში და ელოდება, რომ ის მივიღო. დღეს მე სიკეთის, სიყვარულის და საოცრების მაგნიტი ვარ. და ასე იყოს..